საღამომშვიდობის ყველას, საღამომშვიდობის აგდამის საზოგადოებას, საღამომშვიდობის აქციის მონაწილეებს, საღამომშვიდობის პოლიციას, საღამომშვიდობის სპეცრაზმელებს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ ქართველები და ჩვენ ვართ პატარა ერი, ამ პატარა დედამიწაზე, ამ უსაზღვრო სივრცეში ერთი ბეწვი ადგილი გვიჭირავს და ჩვენ არა გვაქვს იმისი ფუფუნება და იმისი უფლება, რომ ჩვენ ვიყოთ გახლეჩილები. რომ ვიყოთ ჩვენ გახლეჩილები, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ცოტანი, მაგრამ ჩვენ ვართ ძალიან მნიშვნელოვანი ერი. იმედი მაქვს, რომ რამდენიმე დღის წინ ალეკო ცინცაძის ნახეთ ალეკო ცინცაძის ლექცია და მოუსმინეთ. მე ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა და ძალიან მინდა, რომ ის იყოს თავისუფალი, ის იყოს დამოუკიდებელი, ის იყოს ბრწყინვალე თავისი ლამაზი ნიშა მოძებნოს და მთელ მსოფლიო თანამეგობრობაში თავისი ლამაზი წარმატებული ადგილი დაიკავოს. ამისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ ერთიანი და მთლიანი. მე ძალიან მინდა ვთხოვ ჩვენს პარლამენტს, რომელმაც დღეს მიიღო, თუ გუშინ მიიღო პირველი მოსმენით ეს კანონპროექტი, რომელსაც ამდენი ხალხი ჩვენ ხარს არ უჭერდა, ჩვენ გვიდა რომ ეს იყოს გაწეული. მე ძალიან მინდა ვთხოვ იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს ხელეწიფებათ, რომ ეს კანონი უკან გაიწვიონ, რათა საქართველოს გახლეჩილობას არ ჰქონდეს ადგილი, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით, ჩვენ ვიყავით ამის მოწმეები, მე პირადად ვიყავი ამის მოწმე და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ იქ ვინც მთავრობაში ზის, ჩვენ დაახლოებით ერთი ასაკის ვართ და ყველა ვიცით რა არის საქართველო, როცა შუაზე იხლიჩება. ეს არის ის დრო, როცა მტერი ღრიე წყალში თევს იჭერს და აქ მხოლოდ ამხოლოდ ზარალდებით ჩვენ ქართველები, ჩვენ ამის უფლება არ აგვაქვს რომ დავზარალდეთ. ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ გამარჯვებულები, ჩვენ გვინდა ვიყოთ წარმატებულები, თავისუფლები და ბრწყინვალე მომავალი ჰქონდეთ ჩვენ შვილებს. ჩვენ ყველანი ვართ საქართველოს შვილები, ამიტომაც მე ძალიან ვთხოვ პირადად ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ ძალიან ვთხოვ, გულწრფელად ძალიან ვთხოვ, რომ გაიწვიეთ ეს კანონი, რათა ასეთ ნებათა ხელვამ შუაზე არ გახლიჩოს საქართველო, იმიტომ რომ უკვე რაღაცა მაგის ნიშნები არის. ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ წარმატებას ყველას. მადლობა დიდი.